გამარჯობა ფერმერებო, დღეს ამ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ ის პატარა დეტალები, რომელიც ხდის საწამს უფრო კომფორტულ მოსახმარს. მაგალითად, ეს გახლავთ კაბინაში ჩასადები რეგულატორი. მისი მეშვეობით ვაკონტროლებთ საწამლმა ორივე მხარეს გაასხას, მხოლოდ მარჯვნივ, მხოლოდ მარცხნივ, თუ საერთოდ გათიშოს შესხურება მობრუნების დროს. ამ შემთხვევაში კარდნის გათიშვა აღარ მოგვიწევს რიგიდან რიგში გადასვლის დროს, რადგან უბრალოდ გავთიშავთ და გადავინაცვლებთ შემდეგ რიგში მოსაწამლად. დამატებითი სუფთა წყლის ავზი. წამლობის შემდგომ აგრეგატს სჭირდება გამორეცხვა, ჩვენ შეგვიძლია მიწოდება გადავრთათ ცენტრალური ბაკიდან სუფთა წყლის ავზზე და სისტემას, ანუ ტუმბოს და უკან ფრქვევანებს გამორეცხავს სუფთა წყლით აგრეგატი. ცენტრალური ავზის დამცლელი გვერდითა მხარეს, რადგან ქვემოთ არ მოგვიწიოს წრომიალი. შესხურების დროს ყველაზე მეტ დროს ვკარგავთ მობრუნებაში, ამიტომ უმჯობესია აგრეგატს თუ ექნება მსგავსი ტიპის ჩასაბმელი სისტემა და დიდი მოხვევის მქონე კარდანი, რადგან ამ პროცესში დრო აღარ დავკარგოთ. თუ ეს ვიდეო თქვენთვის საინტერესო იყო, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი.